ქალბატონო მანჩო. ჟილები რომ ჩაუწვინეს და ჩაუხოცეს. ნინო, გაჩერდი რა ეხა რა. გაჩერდი. სამწუხაროდ არაფერი არ შენ ძალიან კარგად იცი რომ ბევრი ჩვენი მეგობრის მეუღლე გაუპატიურეს. გაუპატიურეს, იმიტომ რომ ჩვენება აეღოთ. შენი ქმარი მაშინ ერთ-ერთი მთავარი პირი იყო. გაჩერდი ეხა, რაც დამტკიცებული ქალბატონო მანჩო, ერთი შეკითხვა მაქვს ჩვენთან. ვიცით რაც ხდებოდა ამ ქვეყანაში ყველაზე ჩემი ქმარი რა შუაშია? თავშია ნინა, იმ რეჟიმის ნინო, იმ რეჟიმის ნაწილი იყო. მე შენ გაგაფრთხილე. ნუ ჩაერევი პოლიტიკაში რა. აქციას რაზე მართავ? გოგი თოფაძემ შეცდომით შემთხვევით თქვა დაუნი, შეეშალა ეს დაუნი დებილთან და კრეტინთან და ასე შემდეგ იმბეცილთან ერთად წლების განმავლობაში მოდაში იყო ამ ქვეყანაში. არ ვიცოდით რომ ეს შეურაცხმყოფელი სიტყვა იყო. ადამიანმა მოიხადა ბოდიში. უმართავთ აქციას და შენ სად იყავი შვილები რომ მოუკლეს? შვილების დედები ვართ მე და შენ. შვილების, აი ჩემი შვილი რომ მოეკლა. ვაიმე მანჩო ძალიან ხო აღარ მინდა ძალიან დავიღალე ამ შენი ისტერიკებით რა. შენ არა ხარ ადეკვატური არ გეცოდება. დიდი ბოდიში, მაგრამ შენ მე ერთ თბილისელ ნორმალურ გოგოს გიცნობდი და ქალი რომელსაც მაგას ქალბატონო მანჩო, ჩვენ დღეს საერთოდ სხვა თემაზე ვსაუბრობთ.